მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო რაიდერისგან ინფორმაცია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, სქემა სახელწოდებით შეყვარებულების პირამიდა. შეყვარებულების პირამიდა. დავსვავ 4 შეკითხვას. ეს შეკითხვებია: თქვენ ორნი, ანუ როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას ტარო. მეორე: თქვენი პარტნიორი, აი აქ ჩავეკითხები, როგორია, ვინ არის. მესამე შეკითხვა: ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, მისი ერთგულება, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. და მეოთხე შეკითხვა: თქვენი მომავალი, ანუ პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია წამოვა თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რომელიც ტაროდან წამოვა თქვენკენ. და თქვენ თვითონვე მიხვდებით, ის არის თუ არა თქვენი. ეს არის საჯარო გაშლა და ვერ შეგპირდებით, რომ ყველაზე რეზონირდება. რამდენადაც კიდევ გიმეორებთ, ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური. პერსონალური გაშლის მსურველთათვის ვიდეოს ბოლოს ვისაუბრებ, როგორ, სად და რანაირად. მიაპყარით ყურადღება დასტას. ასე ტარო იშლება სქემის მიხედვით, სქემა სახელწოდებით პირამიდა, შეყვარებულების პირამიდა. პირველი: თქვენ ორნი. მეორე: თქვენი პარტნიორი. მესამე: ურთიერთობა. მეოთხე: თქვენი მომავალი. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა, სადაც დევს ის ინფორმაცია, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობის შესახებ. თქვენ უნდა იცოდეთ ის, რაც არ იცით. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ორს ტარო. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორნი, აი როგორ ხედავთ ტარო, რა ინფორმაცია აქვს თქვენზე. თქვენ ორნი: აქ ჩანს მამაკაცი გრძნობებით თქვენს მიმართ, მთლიანად ემოციებში, მთლიანად თქვენს ტყვეობაში. შეიძლება ითქვას, რომ თქვენს გარდა ის სხვას ვერაფერს და ვერავის ვერ ხედავს. მასზე არის გაბატონებული აი ეს გრძნობები. ინტელექტუალური ადამიანია, სხვათა შორის მინდა გითხრათ. მეორე: თქვენი პარტნიორი. ამ მამაკაცის ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ტკივნეული, ოღონდაც ტკივნეული პერიოდი. აი ამ გარდამავალ პერიოდს მისთვის მოაქვს სულიერი ტკივილი. ის რაღაცას მიხვდება, რაღაცა გადაფასებების პერიოდი აქვს ამ პიროვნებას. ძალიან ტკივნეული. შეიძლება ითქვას, აი მეორედ მოსვლის, მეორედ დაბადების ტოლფასი. აი ამ ადამიანს ტარო ისე ხედავს, რომ აი თავისი გრძნობების ტყვეობაშია, გესმით, და
მე არ ვიცი პირდაპირ ამ ურთიერთობიდან, ამ პიროვნებას თუ აი ზოგადად მის ცხოვრებაში ხდება რაღაც ისეთი გარდამავალი პერიოდი, რომ რაღაცა ტკივილიანი პერიოდი აქვს რაღაცა. მესამე ვნახოთ, აბა ურთიერთობა. ურთიერთობა. ურთიერთობა აქ ამოვიდა ქალბატონი, ქალბატონი, რომელიც აი არ იცის როგორ მოიქცეს, გესმის? გარშემო თქმულია მასზე აი ეს რაღაც გაუგებრობები, რაღაც სიტუაცია, რაღაც აი ისეთი სიტუაცია. ეს მამაკაცი მინდა გითხრათ, რომ არის ცოლიანი, ოჯახიანი მამაკაცი, უფრო აი ესე მოიაზრება ეს არკანი. ხოლო რაც შეეხება აი ამ ქალბატონს, ხო, ეს ურთიერთობა, ესე იგი პარტნიორი ამ მამაკაცის, არის რაღაც ემოციების ტყვეობაში, გესმით? გამოსავალს ვერ ნახულობს, გამოსავალს. თვითონ ეს ამ ადამიანსაც არ აქვს გამოსავალი. რაღაცა ნაბიჯის გადადგმა მისთვის ძალიან მტკივნეულია, თან ვერც გადაუდგამს. ნახოთ, აბა ეხლა მე მაინტერესებს აქ ამ მამაკაცის ნაბიჯები ამ ქალბატონის მიმართ. რას იზავს ეს მამაკაცი მიუხედავად თავისი დიდი სიყვარულისა, რომელიც გააჩნია ამ ქალბატონის მიმართ? რას იზავს? აბა ნახოთ. ნუ ხედავს ეხლა, რომ ბედნიერება მისთავს, აი რაღაც აი ამ კავშირით, ეს დროებითი ბედნიერება. ნახეთ, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული მისი ნაბიჯის გადადგმა. წინააღმდეგობრიობა, გესმით? იმდენად ეწინააღმდეგებიან ეს ვიღაცები, ეს სიტუაცია და ეს მამაკაცი, აი ძალას კი არა და როგორ გითხრათ, ნება არის მასში, უზარმაზარი ნება არის, რომ აი რაღაც შეინარჩუნოს აი ეს ბედნიერი ურთიერთობა აი ამ ქალბატონთან. მაგრამ ნახოთ ეხლა, ეს ქალბატონი, ამ ქალბატონის დამოკიდებულება აი ამ მამაკაცის მიმართ. ეს ქალბატონი განცდებშია აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნამდვილად განცდებშია. და ნახოთ ეხლა, შეიძლება თქვენ მოიაზრებოდეთ ეხლა, ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენ იყოთ ეს ქალბატონი და თუ მამაკაცი მიყურებს, შეიძლება ეს იყოთ, გესმით? აი ვიზედაც რეზონირდება, ვინც მიიღებს თავის თავზე. ნახოთ აბა ამ ქალბატონის ნაბიჯები როგორ იქნება ამ მამაკაცის მიმართ. ამ ქალბატონის ნაბიჯები ამ მამაკაცის მიმართ. აქ იკავებს თავს ეს ქალბატონი, სავარაუდოდ, იმიტომ რომ ამ მამაკაცის მხრიდან არ არის გაბედული ნაბიჯები. ნახოთ აბა, ესე იგი, აქ ჩანს ერთი წამით აქ შეკითხვა მინდა ასეთი დავსვა. ვინ უშლის ხელს ამ ურთიერთობას? ნახოთ, ვინ უშლის ხელს? ქალი უშლის ხელს აი ამ მამაკაცის მეუღლე, გესმით? აი ეს ქალბატონი უშლის ხელს ამ ურთიერთობას. ვერაფერს ვერ იზავთ, შემოკარგო. ცოლი მაინც ცოლს ადგას გვირგვინი და თქვენ ვინ ხართ ამ ურთიერთობაში, ხომ გესმით? აი ესეთი სიტუაცია რა, ეხლა ვინ ხართ ძალიან უხეშად ვთქვი, მაგრამ პრიორიტეტი უფრო ცოლზეა, ხო? ოჯახია, ასე ადვილი არ არის ოჯახის დანგრევა, ასე ადვილი არ არის ცოლშვილის მიტოვება, შემოკარგო. თუმცა დიდი გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ ამ მამაკაცის მხრიდან. მოდით ნახოთ თქვენი გამოსავალი ეხლა ამ ურთიერთობაში. თქვენი გამოსავალი როგორია? თქვენი გამოსავალი, თქვენ გამოგიჩნდებათ, შემოკარგო, სხვა მამაკაცი ჩანს თქვენკენ. ამ ეტაპზე თქვენ ეს არ იცით, იმიტომ რომ ზურგით დგას აი ეს მამაკაცი, მაგრამ საკმარისია თქვენი აი ეს ურთიერთობა დამთავრდეს და გამოჩნდება კიდევაც აი ეს, გესმით? რაღაც თითქოს აი უთვალთვალებს თქვენს ურთიერთობას, უგითვალთვალებთ თქვენ. შეიძლება ის იყოს სოციალურ ქსელებშიც, შეიძლება იყოს ისედაც. თქვენს ურთიერთობის დამთავრებას ელოდება აი ეს მამაკაცი. და მართლა, აბა ვნახოთ, არის თუ არა ეს თქვენი ბედი, ეს მამაკაცი. არის თუ არა ეს ბედი? კარგით,
კარგით, აქ ახლა ისეთი სიტუაცია მოვიდა, რომ ნამდვილად ეს უკვე შორს აგულყვანს, ეს მით უმეტეს არის ეს საჯარო გაშლა და ეს ინფორმაცია, რომ გავაჟღე, რომ შეიძლება უამრავი ადამიანი დაპროგრამდეს აი ამ ინფორმაციით. ამიტომ ამ ეტაპზე გავჩერდები ამ საკითხზე, ურთიერთობასთან დაკავშირდება. ეხლა ნახოთ თქვენი მომავალი, ნახოთ როგორ ხედავთ თქვენს მომავალს. აი ნახეთ, თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი შემოკარგო, რაც გამოჩნდა, თქვენზე შეყვარებული მამაკაცი, ადამიანი თქვენს მომავალში, რომელსაც მთელი გული და სულით უნდიხართ, ეს არის ცეცხლოვანი ტემპერამენტის მატარებელი ადამიანი, მისი სურვილი, მისი ნება, მთლიანად თქვენკენ არის მოპყრობილი. ვნახოთ აბა, აქაც მაინტერესებს ახლა რამდენად არის, რამდენად მოიაზრება ეს თქვენს ბედად, მეორე ნახევრად. აი ნახეთ, კი ბატონო, მოიაზრება ნამდვილად ეს თქვენ მეორე ნახევრად. აი ეს მამაკაცი, ანუ ეხლა მოდით შევაჯამოთ ეხლა ეს რაც მე ვისაუბრე. ეხლანდელი ურთიერთობა, რომელიც დაკავშირებული ამ ცოლიან მამაკაცთან, ამასთან არაფერი არ გამოდის. ვინაიდან შუაში დგას აი ეს მისი მეუღლე და ეს გიშლით ხელს. თქვენი უმწეო მდგომარეობა ამ ურთიერთობაში ჩანს აგერ. შემდეგ, ესე იგი, თქვენ უშვებთ ამას წარსულში, ყველა ვარიანტში უნდა გაუშვათ ეს წარსულში, იმიტომ რომ არ არის თქვენი, მოკლედ, აი ეს მამაკაცი თქვენი არ არის. შემდეგ გაუშვებთ რა ამას წარსულში და ჩანს ძალიან მალევე აი ეს პიროვნება, რომელიც მაინც და მაინც თქვენს გულთან არ მოდის, თუმცა მასაც აქვს გრძნობები თქვენს მიმართ. კი ბატონო, ესეც ჩაივლის, ესეც არ დავა კონკრეტულად როგორ ჩაივლის და აი ამის მერე უკვე ჩნდება აი ეს. გესმით? ეს რომელიც მოიაზრება უკვე თქვენს მეორე ნახევრად. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ თქვენი მეორე ნახევრის ინფორმაცია. აი ასეთია. ძალიან კარგი, თქვენზე შეყვარებული, მართლა მთელი გული და სულით და ინტერესი და აგრეთვე ეს თქვენ. და თქვენ გაქვთ აგრეთვე დამცავი მექანიზმი და დაცვა, პლანეტა მერკური გიცავთ თქვენ ნეგატიური ენერგიებისგან. ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. ეს იყო პირველი ვარიანტი. ნახოთ აბა მეორე ვარიანტი რას გვთავაზობს, ხო? ნახოთ. მეორე ვარიანტი იშლება სქემა სახელწოდებით შეყვარებულების პირამიდა. თქვენ ძინაშია ტარო რაიდერი. მიაბყარეთ ყურადღება დასტას მეორე ვარიანტისთვის. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა თქვენ ორნი. მეორე შეკითხვა თქვენი პარტნიორი. მესამე შეკითხვა ურთიერთობა. მეოთხე შეკითხვა თქვენი მომავალი. პირველი თქვენ ორნი. აბა როგორ ხედავთ თქვენ ორს? Таро, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ორნი. თქვენ გაქვთ რაღაცა საერთო ინტერესი გრძნობებთან ერთად. შეიძლება ფინანსური ინტერესიც ქონდეთ. მოიაზრება ეს ურთიერთობა უფრო რაღაც მიზანი გაქვთ ოჯახის შექმნისკენ. დღეს აი ასე ხართ განწყობილი, რომ თქვენ იქნებით აუცილებლად ერთად. რაღაც ორივე ესე ფიქრობთ. მაგრამ ჯერ დაკანონებული არ არის თქვენი ურთიერთობა, არც ხელი გაქვთ მოწერილი და არც ვარი გაქვთ დაწერილი. ყოველ შემთხვევაში ურთიერთობა დღეს გაქვთ აი ესეთი.
მეორე, თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი. ეხლა რა ჩანს ნახეთ ამ ურთიერთობაში? თქვენი პარტნიორი, რომლის გრძნობები გამოჩნდა შუაზე გახლეჩილი. შუაზე გახლეჩილი ნაწილი გრძნობებისა ნაწილდება ვიღაცისკენ. ვიღაცისკენ, მეგონი ხედავთ ხო? აი იქით, ან აქეთ. რომელიღაცა მხარეს ხართ თქვენ? ან უმცირესობაში, ან უმრავლესობაში, ხო? ეს თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ. შეიძლება თქვენ იყოთ ეს ვისკენაც გადადის, აი ეს უფრო მეტი ნაკადი გრძნობების და შეიძლება იყოთ აი ეს, რომისკენაც უფრო ნაკლები ნაკადი გადმოდის გრძნობების. ეს თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ. გარგით. შემდეგ მესამე. ურთიერთობა. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ეს ურთიერთობა არის, იცით რა, არ არის ნამდვილი, არის თვალთმაქცური და ყოველგვარ საფუძველს მოკლებული და რაღაც იცით როგორი, რაღაც ილუზიებში მყოფი ადამიანის, ეს არ არის საღი, საღად მოაზროვნე, როგორ გითხრათ, ეხლავე დავალაგებ სიტყვებს. აი როგორც თვარის ფაზებზე იცვლება ადამიანის განწყობა, გუნება განწყობა, რაღაც აი ისე იცვლება რომელიღაცა პარტნიორის განწყობა და შესაბამისად ამ ურთიერთობის ეს ურთიერთობაც ამ ურთიერთობის ხასიათი. ხან შეიძლება კარგ ხასიათზე იყოთ, ხან შეიძლება ძალიან კონფლიქტურები იყოთ, მაგრამ ხართ მაინც ერთად. გესმით, მაინც ერთად ხართ. Ну, რაღაცა გაკავშირებთ. სავარაუდოდ, უფრო ფინანსური რაღაცა სფერო გაკავშირებთ. აბა ნახოთ ერთი ამპიროვნების, აი ამ მაგალითად მამაკაცი. მამაკაცის გრძნობები მაინტერესებს ამ ურთიერთობაში. ეხლა ამ ორ ვარიანტს შეიძლება უყურებდეს როგორც მამაკაცი, ასევე ბატონიც, ხო? აქ არ არის გამოკვეთილი მაგალითად ქალისთვის თუ კაცისთვის იშლება ეს, არა. აბა მამაკაცის გრძნობები ვნახოთ ახლა როგორია ქალის მიმართ. ნახოთ. მამაკაცის გრძნობები აი ამის. მამაკაცის გრძნობები. მამაკაცის გრძნობები ჩანს ერთგულება. კარგით. ესე იგი აი ეს ორგულობა, აი რაც გამოჩნდა აქ. ეს მამაკაცის მხრიდან არ არის. აბა ვნახოთ ახლა, რამდენად გაამართლებს ტარო იმას, იმ აზრს, რომ ქალის მხრიდან მოდის ეს ურგულობა. ქალის მხრიდან. იცით რა არის, ქალის მხრიდან არის ასეთი რაღაცა. ქალის მხრიდან დიდი გრძნობები არ ჩანს. ქალის მხრიდან უფრო ჩანს ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ. ინტერესი, გესმით? აბა ვნახოთ ქალის მხრიდან გრძნობები. ქალის მხრიდან გრძნობები. ქალი გიყურებთ თქვენ როგორც საყვარელს და არა როგორც მაგალითად მომავალ მეუღლეს. მისთვის ხართ თქვენ საყვარელი, მაგრამ თუ გახდებით მეუღლე, ბატონო, კმაყოფილი იქნება, რატომაც არა, ძალიანაც კმაყოფილი იქნება. თქვენ ამ ქალბატონისთვის მოიაზრებით როგორც შეცლებული მამაკაცი და მისი ინტერესები მიმართულია თქვენი აი ამ ფინანსური სფეროსკენ. ის ძალიან ბედნიერი იქნება თუ თქვენ, რა თქმა უნდა, დაოჯახდებით. ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ამ ქალბატონის ინტერესი, არა, ინტერესი კი არა, და ამ ქალბატონის ერთგულება თქვენს მიმართ. აი ქალბატონის ერთგულება თქვენს მიმართ. აქ გამოჩნდა მამაკაცი მის ცხოვრებაში, რომელსაც მაინც და მაინც არ მოსწონს ეს მისი ქალბატონის ურთიერთობა თქვენთან. აი შეიძლება ითქვას, აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა, ძალიან არ მოსწონს და ძალიან ცდილობს, რომ რაღაცნაირად გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა, ეხლა მე მაინტერესებს ესე იგი პირველ სურვას უხე, მეორეს, მესამეს და თქვენი მომავალი დარჩა ახლა აქ. თქვენი მომავალი. აი ნახეთ, თქვენი მომავალი ჩანს აქ, ჩემო კარგო. ვიღაცა მესამე პირი, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას.
მესამე პირი დევნის აი ამ პიროვნებას. სავარაუდოდ არის ეს. ეს თქვენ გაშორებთ აი ამ ბეთს. ყველაფერს აკეთებს, ყველაფერს გააკეთებს, რომ თქვენ ჩამოგაშოროთ აი ამ პიროვნებასთან, ამ მამაკაცთან, რომელიც არის მართლა ძალიან მაგარი ვარიანტი თქვენთვის, მაგრამ იცით რა არის ახლა აქ? აქ თქვენი დამოკიდებულება ჩანს, რომ ქალბატონს ვამბობ, ქალბატონის მისამართით ვამბობ. აქ ქალბატონს ვეუბნები, რომ ეს ქალბატონი, ესე იგი, თქვენ ხართ ძალიან ანგარიშიანი ამ მამაკაცის მიმართ, გესმით? ანგარიშიანი და შესაბამისად არ ვიცი მე ახლა ეს სამყაროს დაუწერელი კანონის მიხედვით, მოკლედ არ გამოგდით თქვენ ეს გეგმა, ეს თქვენი ჩანაფიქრი არ გამოგდით, იმიტომ რომ თქვენ არაკეთილ სინდისიერად იქცევით, როცა რაღაცის გამოხართ ადამიანთან, გესმით? თქვენთვის ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც წინა ოჯახის შექმნის პერიოდი, ასე ვთქვათ, ოჯახის შექმნისთვის გაყავთ ეს ადამიანი აი ეს გვერდით, მაგრამ არ გამოგდით ქალბატონო თქვენ ეს ვარიანტი. იმიტომ რომ თქვენ ცხოვრებაში ჩნდება მამაკაცი, რომელიც აი ძალიან აღუდგება აი ამ ურთიერთობას, იმიტომ რომ მას აქვს გრძნობა თქვენს მიმართ. და ეს როგორი გრძნობა თქვენს მიმართ, ეს უკვე ცალკე საკითხია. მოკლედ ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში დევნის აი ამ მამაკაცს, რომელსაც ებღაუჭებით, რომ აი თქვენი ცხოვრება ააგოთ. გესმით? რომელთანაც ვცდილობთ, რომ თქვენ ოჯახი შექმნათ, მაგრამ არ გამოგივათ. ამ მამაკაც თქვენ გულწრფელად უყარხართ, გულწრფელად, მაგრამ აი ეს პიროვნება თქვენ ჩაშლის ამ ურთიერთობას, ამ ვარიანტს. მოკლედ აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვიღაცისთვის სრული ბოდვა იქნებოდა ეს ჩემი საუბარი და ვიღაცისთვის ნამდვილი სინამდვილე. ასე რომ ორივე მხარეს დიდ მადლობას გეუბნებით, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ და რომ შემოდიხართ ტაროს არხზე და რომ გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი. ყველას მადლობა. და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ინფორმაციის მიმღებთათვის, როგორც ტაროს მიმართ, როგორც ტაროს ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს წარმატებისთვის და განვითარებისთვის. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი. ჩემო კარგებო, მოდით აი ეს დავაყენო აქ წინა პლანზე აი ეს მოიაზრება როგორც ჯვრის წერის კარტი, როგორც ბედნიერების კარტი და იყოს და ეს დასტრის თავზე. აი ესეთნაირად. ჩემო კარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველებს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. მოგემსახურებათ თქვენ. ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ და გავისაუბრებთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. საუბარი გრძელდება ხშირ შემთხვევაში 1 საათამდეც. გააჩნია ინფორმაციულობას, რა ინფორმაცია წამოვა და თქვენი შეკითხების რაოდენობას. პერსონალური გაშლის წინ შემკითხველმა უნდა ჩამოწეროს თავისი შეკითხვები, კონკრეტული, ძალიან ძალიან კონკრეტული შეკითხვები. აი მაგალითად, როგორიც არის მისი გრძნობები ჩემს მიმართ, მისი ფიქრები ჩემს მიმართ, მისი ფარული გრძნობები, მისი ინტერესები ჩემს მიმართ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ინფორმაცია უკვე იცით თქვენ, როგორც უნდა მოიმზადოთ პერსონალური გაშლისთვის. ეხლა კი დავასრულოთ ეს ჩვენი, როგორც ვთქვა, ეს ჩვენი საჯარო გაშლა. კეთილი სურვილებით და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.